التعايش السلمي لتصبح منارة. სირიის ისტორია სავსეა სხვადასხვა ემოციით, მასში აღრეულია ტკივილი და იმედი. სირიის ისტორია ეს არის ბრძოლა სიკეთესა და ბოროტებას შორის. მე აქ ჩამოვედი დამასკოდან, ისტორიის დედაქალაქიდან და ცივილიზაციის აკვანიდან. წლების განმავლობაში ჩვენ ვიტანჯებოდით უსამართლობითა და დაუსრულებელი ჩაგვით, თუმცა შემდეგ ჩვენ აღვზრდექით და განვაცხადეთ ჩვენს ღირებულებებზე. ეს არის სირიის უნიკალური მიღწევა. ჩვენი ერის სოლიდარობამ გვაიძულა ჩვენ ამოგვეძირკვა სექტანტობა და გვებრძოლა მტერთან, რომელსაც კვლავ სურდა ჩვენი ქვეყნის დანაწევრება. აქ და ახლა მოგიწოდებთ გააუქმოთ სანქციები, რათა მათ აღარ ამყოფონ სირიელი ხალხი ტყვეობაში. ნება მიბოძეთ დაგიდასტუროთ და გითხრათ, რომ არავის ვუსურვებთ იმ ტანჯვის გავლას, რომელიც სირიამ განვლო. ჩვენ მივეკუთვნებით იმ ერების ჩამონათვალს, ვინც მეტნაკლებად საფუძვლიანად იაზრებს ომისა და ნგრევის საშინელებას. ამავე მიზეზით ჩვენ მტკიცედ ვდგავართ ღაზის მცხოვრებთა, ბავშვებისა და ქალების გვერდში, ასევე ყველა იმ პირის გვერდში, ვინც საკუთარ თავზე იწვნია ძალადობა და აგრესია. გამოვდივართ ომის დაუყოვნებრივი შეწყვეტის მოწოდებით. نحو 14 مليون إنسان.